საქველმოქმედო კალათას ეკუია უმუშევართა კავშირის მორიგ საქველმოქმედო აქციას. კავშირის წევრები მთელი კვირის განმავლობაში დედაქალაქის სხვადასხვა სუპერმარკეტში სურსაც აგროვებდნენ შემძეობის კალათებით შეგროვილი შემოწირულობა ცელებრალური დამბლით დაავადებული ბავშვების მშობლებს გადაეცათ. შემოწირულობა მოუტანეს ჩვენს შვილებს როგორც პამპერსით, ასევე საკვებით იმ კალათებიდან, რომელ კალათებშიც გროვდება ის შემწეობა. თუ კი ვინმე შეუძლია მცირე ოდენი მადლი მაინც გასცეს ბავშვებზე, რომლებიც ყოველდღიურად სიკვდილ სიცოცხლის ზღვარზეა, დიდად მადლობლები დავრჩებით.